მინდორში ნაკადულის პირას დიდი ლამაზი ყვავილი ამოვიდა. ნაკადულს ყვავილი ძალიან უყვარდა. ურწყავდა ძირს და ნას სიმღერებს უმღეროდა. ერთხელ მეტის სიყვარულით ნაკადულმა ბევრი წყალი შეაშხაპუნა და დაასველა ყვავილი. ყვავილი გაუჯავრდა ნაკადულს. თავი მომაბეზრა მსაძაგელმა, სულ დამისველა და გამიფუჭა ჩემი მშვენიერი კაბა. წადი, დაიკარგე აქედან, ახლოს აღარ გამეკარო. ნაკადულს გული ატკინა ყვავილის საყვედურმა, დაიწია უკან და მოშორდა ყვავილს. თუთი ყუშმა, რომელიც წყურვილის მოსაკლავად ხშირად სტუმრობდა ნაკადულს, ყვავილს უსაყვედურა. ფიქრობ, ნაკადულს ცუდად მოექეცი. ზეკი თანდათან უმატებდა სიცხეს. ყვავილს ძალიან მოსწყურდა. ხო, მოსწყურდა, ძალიან მოსწყურდა. კაბა დაემტვერა და დასუსტდა. ნეტავი აქ იყოს ახლა ჩემი საყვარელი ნაკადული, ნატრობდა ყვავილი და ეძახდა თავის მეგობარს, მაგრამ მისი სუსტი ხმა არ ესმოდა შორს წასულ ნაკადულს. თუთი ყუში შეეცოდა ყვავილი და გადაწყვიტა ნაკადულისათვის ამბავი მიეტანა. ზემსიცხეს თანდათან მოუმატა. ამაყი ყვავილი უწყლოდ ჭკნებოდა. თუთი ყუშმა როგორც იქნა მიაღწია ნაკადულამდე. ნაკადულო, ნაკადულო, მართალია გული გადგინა შენმა საყვარელმა ყვავილმა, მაგრამ იქნებ დაეხმარო, ზის სიცხემ ძალიან დაასუსტა. ნაკადულ შეეცოდა ყვავილი, მის დასახმარებლად უკან დაბრუნდა. ბევრი წყალი შეასხათა ძირი მოუწყა. ყვავილმა თვალები გაახილა, წელში გასწორდა და ნაკადულს თავისი სიტყვების გამო ბოდიში მოუხადა. ნაკადული წყენაზე აღარ ფიქრობდა. ის ბედნიერი იყო. ძველებურად რწყავდა ყვავილს და მასთან ერთად კისკისებდა და რაკრაკებდა.